მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. იჩხუბეთ და გაინტერესებთ, შეგირიგდებათ თუ არა. ნახოთ აბა, გავშალოთ ოშო ძენ ტარო. Რა პასუხი აქვს თქვენთვის? ნახოთ აბა. დაგიბრუნდებათ თუ არა? ჩაფიქრებული პიროვნება. ნახოთ. Იჩხუბეთ და გაინტერესებთ, შეგირიგდებათ თუ არა. ჩხუბი და გამათი ბუნებრივი მოვლენაა შეყვარებულებს შორის. Უბრალოდ არ უნდა გადაამეტოთ, არ უნდა აკადროთ ერთმანეთს ძალიან ისეთი უშვერი სიტყვები, შეურაცხყოფელი სიტყვები არ უნდა აკადროთ. ზომიერად და აკონტროლოთ თქვენი თავი. Რომ ბიჭმა არ უნდა იფიქროს და გოგომაც, რომ მე ეს ვინ ყოფილაო. მოგესმით, ამიტომ უნდა აკონტროლოთ ყოველი სიტყვა, ყოველი ფრაზა, ყოველი წინადადება, რასაც ვთქვათ ჩხუბის და კამათის დროს ერთმანეთს ეუბნებით. თუ ვთქვათ დაშორება გიწერიათ, ისევ ლამაზად რომ მოიგონოთ ეს პიროვნება, უკეთესია ხო, ვიდრე თქვათ, რომ ისეთი ხასიათი გამოამჟღავნა, რომ რა ვიცი. ჯობია, რომ ერთმანეთის მონადრება ქონდეთ ბოლომდე და ლამაზად გახსენდებოდეთ ერთმანეთი. აბა ვნახოთ, იჩხუბეთ და გაინტერესებთ, შეგირიგდებათ თუ არა. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგვჩით აი ასეთი თემატური გაშლები. პირველი შეკითხვა. ტარო იშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა. თქვენი გრძნობები და ურთიერთობა, სანამ ჩხუბი მოგივიდოდათ. მეორე. მისი გრძნობები ჩხუბის მერე. მესამე, მისი გრძნობები და ფიქრები თქვენს მიმართ ეხლა რას გრძნობს. მეოთხე, მისი მონატრება თქვენს მიმართ. მეხუთე, მისი სურვილი ამ ურთიერთობაში როგორ ხედავს ამას ტარო. მეექვსე, როგორი ურთიერთობაა ეს? ზოგადად, რა ურთიერთობა ჩამოყალიბდა ეს? საინტერესოა, ხო? რა ურთიერთობა ჩამოგიყალიბდათ ეს? ეს თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს ტარო? და მეშვიდე, რჩება ტაროსგან თქვენთვის, თქვენ ამ ურთიერთობაში გახვიდეთ თუ დარჩეთ? პირველი, ესე იგი. პირველი, თქვენი გრძნობები და ურთიერთობა, სანამ ჩხუბი მოგივიდოდათ. აი ნახეთ, როგორ კარგად იყავით ერთმანეთთან, როგორ გადასარევად იყავით. მისი გრძნობები ჩხუბის მერე. მარტოა, დაფიქრებულია, ცხოვრების დინებას მიყვება და ფიქრობს ჯანდაბას, როგორც იქნება და ისე იყოს. მესამე, მისი გრძნობები და ფიქრები თქვენს მიმართ ეხლა რას გრძნობს? აი ჩემო კარგო, რას გრძნობს? ნახეთ, მარტოა ეს პიროვნება ეხლა და ფიქრობს, გავაგრძელებ გზას, თუ თქვათ დამთავრდება ეს ურთიერთობა, რას ვიზავთ? ხომ არ გადავყვები? მისი ფიქრები ასეთია. ცხოვრება გრძელდება. პრინციპში მართალიც არის. მეოთხე, მისი მონატრება თქვენს მიმართ. არის ჩემო კარგო. ის თქვენთან ძალიან კარგად გრძნობდა თავს. ნახეთ, თქვენ მისთვის იყავით ერთგვარი თავის შესაქცევი, ან ყველანაირად, ფიზიკურად, მორალურად, აი ყველანაირად. თქვენთან ძალიან ბედნიერად და სასიამოვნოდ გრძნობდა თავს.
მეხუთე მისი სურვილი ამ ურთიერთობაში როგორ ხედავს ამას ტარო მისი სურვილი ამ ურთიერთობაში იცით როგორი რაღაცა გამოჩნდა რაღაცა შენელებული იყო თქვენი ურთიერთობა ის არ დგავდა რაღაც სწრაფ ნაბიჯებს თითქოს არც ოჯახის შექმნას არ ჩქარობდა აი იყო და იყო ეს თქვენი ურთიერთობა ასე გაურკვევლობაში და ნელა ვითარდებოდა შეიძლება არც ვითარდებოდა აი ნელა შენელებული იყო მეექვსე როგორი ურთიერთობა ეს თქვენი ურთიერთობა როგორი ურთიერთობა ჩამოყალიბდა როგორ ხედავს ამას დარო როგორი ურთიერთობა ჩამოყალიბდა ჩემო კარგო ეს თქვენი ურთიერთობა ჩანს რომ ჰარმონიული იყო აი რა მოხდა ბოლოს რა გეტაკათ ჰარმონიული ურთიერთობა მშვენივრად კარგად გრძნობდით თავს ორივე განსაკუთრებით თქვენ მეშვიდე რჩევა ტაროსგან თქვენთვის თქვენ ამ ურთიერთობაში გახვიდეთ თუ დარჩეთ ცვლილებების დროა თქვენ ცხოვრებაში რაღაც უნდა შეცვალოთ ან თქვენს ურთიერთობაში ან ჯობია დახუროთ ეს ურთიერთობა და გააგრძელოთ გზა მოდით ნახოთ ახლა ჩვენ არ დავჯერდეთ ამ ინფორმაციას და მე მაინტერესებს აქ ამ პიროვნების ნაბიჯები თქვენკენ გადმოდგმული აქ ჩანს ამ პიროვნების მხრიდან მე მგონი ეჭვიანობის ნიადაგზე მოგივიდათ თქვენ რაღაცა კამათი ეჭვიანობის ნიადაგზე მაგრამ ეს პიროვნება არ არის საეჭვიანო იცით რატომ იმიტომ რომ ეს იმდენად თბილი პიროვნება შეიძლება ეჭვით დაგბადებოდათ იმდენად თბილია ყველას მიმართ თბილი და მეგობრული აი ნახეთ მოდით ახლა შევცვალოთ დასტა და ლენორმან შევეკითხოთ იგივე შეკითხვები იჩხუბეთ და გაინტერესებთ შეგირიგდებათ თუ არა ნახოთ აბა თქვენი გრძნობები და ურთიერთობა სანამ ჩხუბი მოგივიდოდათ აი ასეთი მშვენიერი კარგი ჰარმონიული ბედნიერი მისი გრძნობები ჩხუბის მერე მისი გრძნობები ჩხუბის მერე ძალიან გულნადკენია შეიძლება ითქვას აი რაღაცა ჩაქრა მასში აი ეს გრძნობები რაღაცა მომენტალურად მოკვდა. მისი გრძნობები და ფიქრები თქვენს მიმართ ეხლა რაც გრძნობს. მისი გრძნობები და ფიქრები თქვენს მიმართ ეხლა ეძებს გამოსავალს რომ რაღაცნაირად ისევ დაბრუნდეს თქვენთან. მისი მონატრება თქვენს მიმართ აი ნახეთ როგორ ენატრებით. შეხედეთ როგორ ენატრებით. ზე მისი სურვილი ამ ურთიერთობაში ყოფნის აბა ნახოთ როგორ ხედავს ამას ტარო მისი სურვილი არის ამ ურთიერთობაში ყოფნის დიახ როგორი ურთიერთობა ჩამოყალიბდა ეს თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს ტარო ტარო ხედავს ამ ურთიერთობას ასეთნაირად სანამ იყავით ძალიან კარგად და ბედნიერად მაგრამ რაღაცა პერიოდში და შეიძლება ის პერიოდი დადგა უკვე ახლა როცა თქვენი გზები უნდა გაიყოს აბა ვნახოთ ან შეიძლება იცით რამ პიროვნების სურვილი ამოვიდა ესე იგი ამ ეტაპზე არ ხდება ეს გზების გაყოფა რჩევა ტაროსგან თქვენთვის ამ ურთიერთობაში აბა ვნახოთ რჩევა ტაროსგან ასეთი რჩევა მოგივიდათ თქვენ რომ თავი შეიკავოთ თუ გინდათ ბედნიერება თუ გინდათ ამ ადამიანთან დაოჯახება და ამ ადამიანის შენარჩუნება თავი შეიკავეთ ჩხუბებისგან და კამათისგან ხო ცოტა დაუთმეთ
შეიძლება დაუთმოთ. Და კიდევ შეგახსენებთ, რომ არასოდეს მამაკაცს განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, ქალსაც ორივე უნდა დაიცვას ზომიერება კამათის და ჩხუბის დროს. არასოდეს ერთმანეთს არაკადროთ უკადრესი. არასოდეს. Აი, რო იციან ხოლმე რაღაცა ძალიან ისე დამამცირებელი სიტყვების დაძახება ერთმანეთისთვის. არავითარ შემთხვევაში არ უთხრათ ერთმანეთს უკადრესი სიტყვები. Ხო, ნახოთება მისი ნაბიჯები, თქვენკენ გადმოდგმული. Ai nachet ce mu cargo. Ai nachet. Misi nabijebi. Când mi mart gad mod kmulida. Ojahi shekmnatski. Perspektivaris didi. Ojahi shekmis. Gurt me gobari. Espirovneba. Când argi urtirtoba koniat zalian. Ეს არის ეს თქვენი რაც მოხდა ეს ინციდენტი თუ ეს ჩხუბი თუ რაღაცა ეს იყო თქვენი გამოცდა ორივესი თქვენი გზნობების გამოცდა პერსპექტივა არის ოჯახის შექმნა მაგრამ მაინც არის რაღაცა წაგვეშა დინებები იცით ეს გამოცდა თქვენ უნდა ჩააბაროთ შეიძლება ისე ვიყოს რაღაცა ისეთი ჩხუბი, ისე ვიყოს კინკლაობა, რაც კიდევ გეუნებით, რომ გააფუჭებს კიდევ ერთხელ და უკვე საფუძვლიანად გააფუჭებს თქვენს ურთიერთობას. Იმიტომ რომ აქ ამოვიდა წალქვეშა დინებები, აგერ გზების გაყოფა, მართალია ოჯახის შექმნის პერსპექტივით, მაგრამ გზების გაყოფაც ჩანს. Ასე რომ თქვენზეა ბევრი რამე დამოკიდებული. Რა თქმა უნდა, ორივეზეა დამოკიდებული, მაგრამ ახლა თქვენ მიიღეთ ეს ინფორმაცია და თქვენ უნდა იმუშაოთ აი ამ საკითხზე, რომ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა. Და მოდით შევეკითხოთ აბა, როგორი მეუღლე იქნება? Ეს უკვე შევეკითხოთ ჩვენს ტკბილ ლენორმანის დასტას, რომელსაც ყოველთვის ძალიან კეთილი ინფორმაციები აქვს ჩვენთვის და პროგნოზები. Როგორი მეუღლე იქნება ის თქვენთვის? Ნახოთ აბა. მოემზადეთ, შემოკარგებო, მეც ცოტა არ იყოს ვღელავ. Როგორი მეუღლე იქნება, როგორი ოჯახი გექნებათ? Როგორი ოჯახი გექნებათ, ნახოთ აბა. მოემზადეთ, თქვენს თვალწინ ავჩეხე, როგორ დაინახეთ, როგორი ოჯახი გექნებათ, ნახოთ. აუ, ნახეთ რა მაგარია. Სასწაული არ არის ახლა ეს, ხედავთ. Როგორი ოჯახი გექნებათ? Ბედნიერი, ბედნიერზე ბედნიერი, ჩემო კარგო, აი ნახეთ, როგორი ოჯახი გექნებათ. Შეიძლება ეს მიიღოთ, აი როგორც იღბლიანი არკანი, როგორც უკვე პროგრამა თქვენი ცხოვრების, აი ამ ურთიერთობაში, პროგრამა, ინფორმაცია, რომელიც უკვე ჩაშვებულია ეს თქვენთვის. ვისაც აინტერესებდა აი ეს საკითხი. Გაიხსენეთ, ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს ეს ვიდეო ორია მათვის, ვინც თავისი თითით ამოირჩევს, ესე დააწკაბებს და უყურებს მისმენს. Მაგრამ აქვე ვერ შეკვირდებით, რომ 4000 ადამიანზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. Ну თქვენ თვითონ მიხვდებით, რამდენად მიესადაგება თქვენს არსებულ სიტუაციას. Თქვენ თვითონ მიხვდებით. ღმერთმა ქნას, რომ აი ასრულდეს ისე როგორც აი აქ ჩანს ახლა ამ ეკრანზე. Ასე რომ შემოკარგებო, მართლაც დალოცვილი დასტა ეს. დალოცვილი და ღმერთმა ქნას, რომ ყოველთვის აი ასე იმუშაოს და ასეთი პროგნოზები მოგვაწოდოს. Ასე რომ შემოკარგებო, გაიშალა ტაროს კარტი, ოშოძენ ტარო გავშალეთ და ბოლოს ლენორმანის იღბლიანი არკანები და ეს პატარა ლენორმანიც გაგიშალეთ. Და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. იჩხუბეთ და გაინტერესებთ, შერიგდებით თუ არა. ხო ესეა? Და ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. ძალიან, ძალიან, ძალიან კარგი.
მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა და ტკბილი ცხოვრება თქვენს რჩეულთან ერთად, თქვენს საყვარელ ადამიანთან ერთად. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გამშლილთა, გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, დამიმესიჯეთ Messenger-ში, სადაც გნებავთ, რომელი აპლიკაციაც გაწყობთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი. თქვენ დასვავთ შეკითხვებს და მიიღებთ ინფორმაციას ტაროსგან. Am informații, tu când ne vedeți ce e arahe poli. Deci nici nu sunt, când ne vedeți captrile poli, am avut ros. Ar da gavit să am și eu informații și matlire bis camuhatva. Video scremut, matlire ba camuhatit auțile belies. Matlire ba camuhatit este aris tkven twis, cem twis, auțile belit, aros twis, dat aros arhis, țarma debis twis. Mina gisurot, ceam tăluba, bednire ba. Uagrezat didi bednireba da kma qopileba gesmit ai rogorc tkven skuls ukharia kho ai dae ise qopilevavit ftis pavloba khonodet momoval shekhotra.